გამარჯობათ, მე ვარ მიხეილ ბადუაშვილი, სოფელ სასირეთიდან. ვეწევი სოფლის მეურნეობას, ყველანაირი კულტურა მომყავს. ვამუშავებ 10 გექტარს, მაქვს კულტურები პამიდორი, კომოსო, წიწაკა, ბულგარული და ხილს მივდემ, ბალი, ატამი, მაქვს ხორბალი, ქერი, სიმინდი. ურთიერთობა მაქვს ბუნების ექიმთან, ბატონ გიორგის სამსახურთან, რომელიც გვაძლევს წამლებს, ძალიან კარგი წამლებია და ეფექტურია რა, ყველანაირი წამალი, მართლაც რომ კარგად მუშაობს და თვითონ გიორგი მიწყობს ხელს, თვითონ ამოდის ბაღში, ათვარიელებს, მეუბნება როგორ უნდა მოვწამლოთ, რანაირად უნდა მოვწამლოთ და აი ერთმანეთს უწყობთ ხელს და ისინი იქიდან, მე აქედან და რავი, ესე ვამუშავებთ ესე ნაკვეთებს და მოგვყავს მოსავალი. აი ეს პამიდორი არის უკვე შუა პროცესს ცოტა გადაცილებულია, სადღაც ამ თვის ბოლოს, იმ თვის დასაწყისში უკვე უნდა შემოვიდეს რა. ნორმალურია, კარგი ზრდა აქვს, მაგრათაც ასხია და ყვავილიც რავი, უამრავი ყვავილი აქვს. დაავადება, არანაირი დაავადება არა გვაქვს, ვიყენებთ თხევად კრისტალებს, ძალიან მომწონს. მადლობელი ვარ აგროფორსის მათ შემოტანილი წამლებით, ამ სასუქებით და ყველაფრით რა, რომ ასე იგი ხელს გვიწყობენ აგრეთვე ბატონო გიორგის სამსახურითაც მადლობელი ვართ იმის დაქვემდებარებით ერთმანეთს ესე უწყობთ ხელს რა და გვიწყობენ ჩვენ სოფლის ხალხს, გელეხებს რა. გამარჯობა, ჩვენ ახლა ვიმყოფებით სასირეთში, ქარელის რაიონში, მიხეილ ბადუაშვილის ნაკვეთში, სადაც მდგომარეობა ამ ეტაპზე გვაქვს იდეალურთან თითქმის მიახლოებული. დაავადებები ფაქტიურად არ აღინიშნება ნაკვეთში, არ არის არანაირი მავნებლის კვალი. ამ ეტაპზე პამიდორი არის სადღაც 50-55 დღის დარგული. ყვავილობა არის პიკში, ყვავილი ინასკვება თანაბრად და სწორად, რაც ძალიან კარგია. წიწაკების მდგომარეობაც საკმაოდ კარგია, არ აღინიშნება თრიფსებისა და ხვატარის დაზიანებები. ნაკვეთში გამოყენებული არის აგროფორსის ბიო და არაბიო პრეპარატები, რისი შედეგიც აშკარად თვალსაჩინო არის როგორც პამიდორში, ასევე წიწაკაში. არ გვაქვს არანაირი მავნებლისა და სოკოვანი დაავადებების რისკები. ვიყენებთ აგროფორსის პრეპარატებს, როგორც ინსექტიციდებს, ასევე ფუნგიციდებს. კომპლექსური დამუშავების შედეგად კარგი შედეგები გვაქვს. ასევე ვიყენებთ თხევად სასუქებს, როგორიც არის ვივა, ფერტირეგ ექსტრა და კრისტალონებს 1353 ვალაგროს წარმოების მასტერის 18-ებს და საკმაოდ კარგ შედეგებს გვაძლევს გამოყენებული პროდუქცია.